acțiile stămdeni memunatile mgamis sazuga doua brui maus cabristinga atena zogierti madganim telegamizgan malobashi smita da sim gari tirtobda tau stămdeni meski pirda pris sazuga doua brui maus cabris ezoshi edzina isev da binzure bulia costava scucha da mindebari teritoria acțiile memunatile bi botlips da satlis narcineb scucha shehridnen Ramis tormet isati. Ino burjana disa de sahal ho krebis mier organizebuli aktsiis meore game. Თავისუფლების დღეების მოსვლას ოპოზიციის მხარდამჭერების საზოგადოებრივ მაუწყებელთან უკვე 3 დღეა და 2 ღამე ელოდებიან. თუმცა ჭამა ძილი და კიდევ სხვა ბუნებრივი მოთხოვნილებების დაკმაყოფილება თავისუფლების მოლოდინშიც კი საჭირო გახდა. Ერთი რომელსაც სამშობლო აქციის მონაწილეებისგან ითხოვს, ასე გამოიყურება. Კოსტავას გამზირი ღამის პირველი საათი. Აქციაზე პროტესტის მთავარი ინიციატორი ბრუნდება. ნინო ბურჯანაძეს საკუთარი შთაბეჭდილებები არ დაუმალავს. Შთაბეჭდილებების გამჟღავნებამდე ბურჯანაძემ აქციის მონაწილე უცნობი ქალბატონისგან მოკრძალებული თხოვნაც მიიღო. Უცნობი ქალბატონის თხოვნის მიუხედავად ბურჯანაძემ ტელევიზიის მიმდებარე ტერიტორია 40 წუთში დატოვა მხარდამჭერებს კი ჭკუით იყავი თო დაუბარა. Ისინი ვინც ჭკუით მოქცევა გადაწყვიტა სპორტით დაკავდა. Დანარჩენებმა კი ალკოჰოლური ინტოქსიკაციის შემთხვევების გამო სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადა სამჯერ გამოიძახეს. Генерацвале, თქვენი ჩემო დედებო და ძმებო. აგიჩოქებთ მოხელებზე, იცი როგორ მეყვარ ხართ. ჩემი შვილებს ხელები ხარ. მე ვარ იმიტომ აქ რომ აი ქალბატონი რო არ იყოს ვიტყოდი, მაგრამ აი ნუ ჩაგარდა რა ხო. დაგიბიდა, დაგიბიდა. საბოლოოდ დატალია რა ხო. შორაპ შორაპანში ვიღავ ბედიაჩებთან. შორაპანში. იქდანიე? ზესტაფონში ვიღავ. 23 მაისის დილა აქციის მონაწილეებისთვის ისევ იტალიურ ჰანგებზე გაქენდა.